მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ხართ? მოკლედ დაგიბრუნდით ისევ ღამის მე-12 ეპიზოდით. ეს არის სახლში გავიღვიძე გრენის მეორე სერია, ბოლო ფინალი და თხოვთ, რომ ბოლომდე ყურეთ ამ ვიდეოს, იმდენად შეიძლება ძალიან მაგარი მომენტი გაიჩიტოს და უფრო მეტი ჰორორში შეღვიდეთ. ამიტომ არ გამოიწვევთ, ვიდეო დალაიქეთ და დატოვეთ კომენტარი. ახლა კი დავიწყოთ. ვაიმე, ვერ გავდივარ, რა გავაკეთო? ვიცი, რომ დაბლა ახლა პირველ სართულზე ჩავიდა. მაგრამ თავისი ისინი დატოვა. მოდი გავიქცეთ, კარგი. გამოვექცე, რაც მთავარია. ეხლა დროს ვიხელთებ და როგორმე შევამოწმებ რაღაცნაირად, რომ აქედან გავიქცე. ხო, აქ ბევრი რაღაცა მაქვს შესამოწმებელი. შორიდან რო გავხსნათ, აქ არაფერი არ არის კიბში. კარგი. მოდი აქ ხო რა ახლა მახლოს. არა? შეხეთე პროსტა რამდენია ამისი მეგობრები თუ რაცა ეს ხაფანგი. ვართო გარეთ ცუდია მიდია საშინელება აქ რა ხდება? ოპა, აქ რაღაც შეიძლება რაღაცა იყოს. ო არა, გარე საშინელი ჭეკაგუხელია. კაი, აქ რა გვაქვს? არაფერი. აქ რა გვაქვს? აქაც არაფერი. უნდა გავიდე როგორმე, მაგრამ როგორ? სკივრებში არაფერი არ დევს, აქ ხო არ გამონჩა რამე? არა. კარგი მაშინ. სხვა გზა არ არსებობს, რომ ჩავიდე დაბლა. ეს სახურავი გატეხილია. რომ ჩავიდე დაბლა. თხილად. ამან რა გააკეთა? ყველაფერი განგრია? ღმერთო. აქ რა ხდება კი, მაგრამ ვაიმე, ვაიმე, ვახ, ვახ, დამკრა, დამკრა ბიჭო, ვაიმე. კარგი, ოთახში შევედი, იმედია ვერ გაიგო. ჩუმად ვარ და არა, აქ არაფერი არა, როგორ უნდა გავიქცე? სულ მოვკარით. აქ რა დევს? აქ შევამოწმოთ, ხო, სულ არ მახსოვდა. სად უნდა იყოს? სადღაც ხო უნდა მალავდეს თავის ია რაღაც. აი გრენი აგერა. ვაიმე. უნდა გავიქცე. იქნებ ვერ ნახოს, იქნებ ვერ ნახოს. შენ აქ რა ვერ გაიქცევი? ჰა. ხო, აბა როგორ არა, ვერ გავიქცევი. აქ რა ხდება? აქ არა. ხო გითხარი ვერ გავიქცევი, ვაიმე, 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 უნდა მოგვიძებით. მოდი აქ, მოკლა, გაგანადგურებ. აუ არა. მოდის? მოვიდა? ღმერთო, ოღონდ გადავრჩე. კარგი, ამას მოვაშორებ. ოპა, გარე საშინელია მინდია. კაი, გრენია არ შემოდის. ვიცი, რომ ხმალი აქ ვიპოვე, მაგრამ ის ვიცი, რომ ეგეთ პატარა ოთახებში ვერ შემოდის. ალბათ შეძლების და გვარა ნელ-ნელა ანგრევს კედლებს, რომ შემოვიდეს. მოდი ამასაც გავანადგურებ, რა იცი რა მოხდება. იქნებ სადმე გავიჭერო ამ რაღაცის გამო. მიდი, ვაიმე, ხაი, ხო გითხარი, ეგრევე დამალოუ. აქ რა ხდება? აქ რა ხდება, ჩავიდე დაბა? აი, მოხუცი არ არის აქ. აუ, მეშინია. გადავრჩი. გადავრჩი, აქ არ არის. გადავრჩი. ცოტა რთული გასაკეთებელია საქმე, კარგი, აქ რა გვაქვს? არაფერი, აქ. ოპა! გასაღები ვიპოვე. კარგი, მაშინ მგონი შევძლებ ხო გაქცევას. პირდაპირ გასაქცევია. კარგია, ბები არ არის ხო? აი, ანდა რა შემაინტერესებს? მე ხო გავიქცევი ახლა აქედან. ვაიმე, რა გავაკეთე? ვა? დროზე. სო ეგ არის. სო მე შეძლო გაქცევს, რომ გავიქეცი ამ სახლიდან ძლივს. ძლივს მეშველა. კარგი, დროზე გავიქეცი სადმე შორს. დროზე. ეს იყო მეგობრებო გრენის ფინალური ეპიზოდი. მოკლედ ამ ბიჭმა გამოაღწია და თავი დააღწია ამ ბებოს. და ის ახლა ამჯერად ბედნიერად ცხოვრობს. ხოლო თუ მოგეწონათ ეს ეპიზოდი, ახ გამოიწერეთ ვიდეო, დაალაიქეთ და დატოვეთ მეგობრებო კომენტარი, ავიდეთ 200 გამოწერზე, რა შეიძლება მალე. ახლა კი ნახვამდის.